მეტალს. Caucasus region și usa pentru obisnuit să câștigă niște sacartul strategii să da să arate și urșo urtii este obisnuit cu levis ponci. Conștiința bătii diplomatiei corpusii să arumat genlebi ușchiul experte bide ară samtarul organizației bise arumat genlebi estrebien. Și cu drăze Caucasus region și mîm dinari conflicte bise da mati magoare bise zeps gani chilaven. Conferința zei să obisnuit regionul lidere bise chartul baze samcret Caucasia și și do bise da stabilul obisnuit mixte bise procesi. Ძალიან ფართოდ განიხილება ეს ამ საკითხების სპექტრი, რომელიც დაკავშირებულია სამხრეთ კავკასიის კონფლიქტებთან, უსაფრთხოების პრობლემებთან და აი ამ დიდი ქვეყნებისა და დიდი პოტენციების მონაწილეობასთან ამ საკითხებში. ფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი და ამავდროულად დროული კონფერენციაა. ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში ვხედავდი თუ როგორ მიმდინარეობდა კონფლიქტი აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის. ამ ყველაფერმა გვაჩვენა, რომ რეგიონში რთული სიტუაციაა და რომ დროული ჩართულობა თუნდაც მცირე კონფლიქტში ძალიან მნიშვნელოვანია. საერთაშორისო საზოგადოებამ უფრო მკვეთრად უნდა გაამახვილოს ყურადღება კონფლიქტურ რეგიონებზე და დაძაბულობის გამომწვევ ფაქტორებზე. Სამწუხაროდ არის კონფლიქტები, რომელიც უკვე მრავალი წელია მიმდინარეობს. Მაგალითად, ყარაბახში, აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში და სირიაში, სადაც ვფიქრობ მძიმე ვითარება. Რეგიონული კონფლიქტების მოსაგვარებლად აუცილებელია იდეების გაზიარება და კონკრეტული გეგმები. ეს შეხვედრაც სწორედ ესეთ საკითხებზე მსჯელობას ემსახურება. ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც განვიხილავთ, ეს არის ყარაბაღის კონფლიქტი და ის თუ რა პრობლემები შეიძლება საქართველოს შეექმნას. თქვენმა რეგიონმა უფრო მეტად უნდა გაამახვილოს ყურადღება და ჩაერთოს ამ კონფლიქტის მოგვარებაში. Იმიტომ რომ დიდი რისკია რუსეთის და სომხეთის ინტერესი გაიზარდოს, რაც ფიქრობ საქართველოზე ცუდად აისახება. Budapeștii oficialuri vizitit mqopi საქართველოს შინაგან საქმეთა ministri Georgi